მარტო ჩემო ელისო ხართ გაოცებას ვეღარ მალავ ეს დაგეგმილი შეხვედრა გაოცებამ გადაფარა დია ხელისო გახლავართ არ დახარჯოთ გაკვირვება ეჭვი მაქვს რომ ემოცია ბოლოსაკენ დაგჭირდება ხომ არ დავხდეთ ელისო გადაღლილი იქნები სხვა როგორ ხარ რაშები როგორ აკავ შიტები ჩემი ჩიტები კარგად მყავს ყველა დაფრინავს ჰაერში მაგ შენი ხოხბების მსგავსად არ გამოვკეთებ ადეში რაო ელისო რას მიჩევ საი დაიწყო დინება სანქციებს როდის მიხსნიან შენ ჩიტებს ესო დინება აბა რა გითხრა გეთაყვა მოიმარა გეთაბები ევროკავშირმა მომწერა ვერ არის კაი ამბები ვინას გიყიდი ელისო ზედ მოვაყოლებ შერატოს შენ როგორ ჩიტი მოვკიდე ჩემს კოლექციას შევმატო ეს ქვეყანა სულ არ გიყვარს რუსეთისკენ როგორ მიხარ აქვს გაქცევას რომ აძლევთ ამ ყველაფერს ვისაბრალებ მე რა თუ პრო რუსებს დაუტოვე პარტია მე რა თუ მოვისხი აზიმუტის მანტია მე რა თუ რიტორიკა ანტიპროდასავლურია საქართველოს სიყვარული ინდივიდუალურია რუსებით რომ გადაავსე საქართველო გადარჩება ქართველებით უწავიდნენ ამ ქვეყნისგან გადარჩება ახლამდაბენ უმავალეთ საქართველო რომ გადარჩეს სიყვარულის ჩორს ვეწავალ რაღაც მეცხო უნდა დამჩეს ქართველები გარბიან აქ კი რუსებს ასახლე კადიროვის ბიჭებსაც ტურისტებად ასაღებ არ გეკადრება ელისო ეს დისკრიმინაცია ჩემთვის რა მნიშვნელობა აქვს ტურისტი რა ნაცია ამერიკელი მოვიდეს ვინმე წინ გადაუდგათ აბა ჩეჩენ ბოევიკებს დაასვენება არ უნდა პრემიერი ქვეყნის კურსცვლის ამბოლო დროს აიწყვიტა შუბლის ზარცვი გადაეძებ შუბლის ნერვიც გაიწყვიტა როცა მინდა გადავტეხავ ღარიბაშვილს ის არივით ჩამოხსინდა შორს მოვისრი პარკირების ქვითარივით ჩემთან წდება ცვლილებები კურსია თუ მიზანია ღარიბას ვინ ეკითხება ეგ პრემიერ მინდანია გამოდის რომ არაპირებთ ფარდის ამოფარებას ნუ თუ აღარ ერიდებით ამის აღიარებას დამალვას რა გააზრი აქვს ყველა მიცის რა ხდება რასაც ახლა მე ვაკეთებ ჩემ ხალხს გამოადგება სულ არ მალავ გადაიღე სულს რო დარჩეს ვიდეოდ ქვეყნის მომავალს ვაფუჭებ ქვეყნის საკეთი იდღეოთ ნუ მე ბუტები ჩემო ელისო გამოწდენ ამ სურს შენთვის ხელისო ნაკლები ლანცვა ბევრი მისტიკა ჩემთვის ეს არის ჟურნალისტიკა ნუ ამიბუნდეთ მთელი ქვეყანა სურდა ჩიხიდან გამომეყვანა კრემა შეცვალა ჩემი გეგმები მოვიდა სულ სხვა დავალებები მოდი დავსდეთ ნულიჩქარებს ჯერ აზრები შევადაროთ შენჩის პრორუსი ხოხობი იქნება და შევაყაროთ არ მგონია რომ გამოვა არ გაბრაზდეთ არ მიწყინო ცდილობა მავალდებულებს უბრალოდ რომ მოგისმინო გაზეთში რო ყველაფერზე ერბოა თუ ქონია აღმოჩნდა რომ ქრონიკა პლუს მინუსებიც ქონია შენზე ბევრი გამიგია მოვლენებში ჩართული ხარ შენ ქართული პოლიტიკის უკონტაქტო პატრული ხარ ბევრ საქმეებს გავაკეთებთ თუ გადმოხვალ მალე ჩემთან მე ვიქნები სეთური და შენ იყავი ასინეთა პირობები მარტივია ჩემ ლანძღვას არ გაერიო სადაც შენ არ გეკითხება იქ არ უნდა ჩაერიო სხვისთვის იანვარი იყო ჩემთვის თბილი მაისივით შენ ქრონიკა პლუს ვაქცევ ნიუ იორკ ტაიმსივით არ გამოვა არაფერი გეტყვით უფრო გახსნილად ჩემ გარდაქმნას ვერ შეძლებს მაგდა ანიკაშვილად არ გინდო და ოლიგარქის გამოწფილიპური ხვალიდან ვეგაგაშავებს შალვა ბაჩო გური ანდა იქნებ არ ვიჩქარო ცოტა კიდე ვიფიქროთ საკონტაქტოს დაგიტოვებ იქნებ გადაიფიქროთ ალო უჭა ესეც ვერ დავითანხმე რა ვიცი რა ბზიკვა უკმინა კაც ფულის დახარჯვა გინდოდეს და ვერ ხარჯავდე ასეთი არ მინახია კაცო მართლა გაჭირებულებს ხوار დაურიგებ რა გავაკეთო რა ვქნათ ვინ გადმოვიბიროთ ო აქ უბარდი არა ის კიდე რომ ვიხსენებ გაჭირებული ჩემი თავი მეზარება გაჭერდი კაცო ეს გამანები თავი მოვალ და ვილაპარაკოთ